გამარჯობათ, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თემო გეიმერ და მე დღეს გადავიღებ ვიდეო გაკვეთილს, რომელშიც გასწავლით თუ როგორ ვითამაშოთ კომპიუტერის თამაშები ჩვენს Android მოწყობილობაზე. ესე იგი, ჩვენ ამისთვის გვჭირდება მეგობრებო პროგრამა, რომლის მეშვეობითაც დაუკავშირდებით ჩვენ კომპიუტერს და შეგვიძლია ვითამაშოთ კომპიუტერის თამაშები ტელეფონზე. Да, а марто კომპიუტერის თამაშები შეგვიძლია მთლიანად გამოაკონტროლოთ ჩვენი კომპიუტერი ჩვენი Android-ით. ეს არის მეგობრებო Splash Talk ასე ქვია ამ პროგრამას. ამ პროგრამის ლინკს დავტოვებ მე აღწერაში, ეს უნდა გადმოვიწეროთ როგორც კომპიუტერში, ასევე Android-ზე. და ამის მეშვეობით დაუკავშირდებით ჩვენ კომპიუტერს. ასე იგი, ეს არის კომპიუტერის მეგობრებო, აი აქ მიცემთ download რამერუა წერია და გამოიწერს ჩვეულებრივს და დააყენებთ. შემდეგ აი აქ ეს არის უკვე Android-ის splashtop-ი. აქ გამოიწერთ რავი თქვენ რომელიც გინათ, აგერად არის ყველაზე ახალი არის splashtop უკაცრავად splashtop game ad it 1 1 2 1 ეს ყველაზე ახალია და გამოიწერეთ ეს 100. შემდეგ გადავიდეთ, მოდი ახლა ჩვენ Android, ანუ მე დაკავშირებული ვარ ახლა ჩვენ კომპიუტერს. აქ ჩვენ შეგვიძლია მეგობრებო პირდაპირ ას რო ჩავრთავთ, ანუ აქ დავრეგისტრირდებით, აი პირველში სტატუს რო აწერია, აქ შეიძლება დავრეგისტრირდებით. შემდეგ აქ უკვე ასე რაღაცებს შეგვიძლია შეგვიძლია ჩვენ გემოვნების მიხედვით თქვენ თვითონ გაერკვიეთ ამაში მერე. აი აქ მეგობრო ძალიან მთავარი, აი აქ რო კოდი მიწერია, აი ნებისმიერ კოდი რო მოგესურვებათ ჩაწერთ, აქ ქვემოთ მერე გაიმეორებთ, მერე მიცემთ აგერ 100-ს და შემდეგ აქ ეს კოდი დარეგისტრირდება, ანუ აქ და შემდეგ როცა კომპიუტერი ამოგიგდებთ, უბრალოდ როცა Android-ი ამოგიგდებთ კოდის ჩასაწერს, ანუ გადავალ მე აუცილებლად Android-ს და განახებთ, როგორც ამოგიგდებთ, ანუ კოდი უნდა ჩაწეროთ, რომ შეგიშვათ თქვენ კომპიუტერში, ჩაწერთ აი ამ კოდს და ჩვეულებრივად შეხვალთ მერე დაუკავშირდებით თქვენ კომპიუტერს. კარგი, მე ახლა გადავალ Android-ზე და განახებთ როგორ უნდა დაუკავშირდეთ. კარგი. ეს გამორთოთ. აი, ეს პროგრამაა მეგობრებო, ეს არის. აი არის ეს პროგრამა არის. აქ შევალთ მეგობრებო ჩვეულებრივად. და აი აქ ხედავთ ამოგვიგდო, ამომიგდო ახლა მე ჩემი კომპიუტერი თემო პის. ას დავაჭერთ ხელს და აქ ჩავწერთ რო წახა რო განახეთ იმ კოდს. მე ჩავწერ რა თქმა უნდა ჩემსას. აი ესე. ხო, და ამას რა თქმა უნდა ჭირდება მინიმუმ 1 მეგაბაიტი ინტერნეტი მაინც, მეგობრებო. ეს დამავიწყე რომ მეთქვი, ხო? სხვა არაფერი ჭირდება, მხოლოდ ჭირდება სულცირი 1 მეგაბაიტი ინტერნეტი მაინც. ანუ ცოტა ჩქარი ინტერნეტი უნდა. აი ჩვენ დავკავშირდით ჩვენ კომპიუტერს და აქედან შეგვიძლია ჩვენ კომპიუტერიდან მაგალითად ახალ კომპიუტერ დავმართავ. იმიტომ რომ ცოტა Android-დან ცოტა ძნელი სამართავი. აი ახლა Android-დან დავმართავ ჩემ პლანშეტიდან. შეგვიძლია კომპიუტერთან მართო ჩვეულებრივად, რასაც ჩვენ Android-ში გავაკეთებს, ის იგივე გამოჩნდება კომპიუტერშიდან რა თქმა უნდა. ახლა მე თამაშებ რამე თამაშს, მეგობრებო, აი ნებისმიერ შეგვიძლია ვიდეო ჩავრთოთ, რა ვიცი, რა თქვენ მოგინებათ. რომ მე ახლა თამაშებ თამაშს, აი მაგალითად ჩავრთა მოდი Zephyrus. სულ ერთი რა თამაში თამაშებს, მეგობრებო, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. თავარია თქვენი კომპიუტერი ხაჩავდეს რა თქმა უნდა. აი მოდი პატარა იმაზე ეკრანზე ვითამაშოთ, თოდნა აუწევ, ან და იყოს ასე. აი. აღონა ეს არ უნდა იყოს ეკრანზე, მეგობრებო. თორე ან ჩვენ ტელეფონში ან планшетზე მოგვიდა Android-ზე არ გამოჩნდება. აი ეს
ეს არ თუ გინდა თუ გინდა თუნდა გააადიდებთ, მაგრამ არ უნდა იყოს მთლიან ეკრანზე კომპიუტერში, რომ შემდეგ არ გამოიჩნდება ჩვენ Android-ზე. მე მგონი ძნელი არაფერი არ არის, მეგობრებო. უბრალოდ არც დრო არ უნდა ბევრი, სულ რაღაც 5 წუთი საქმეა. განმოიწერთ უბრალოდ დარეგისტრირებით, ცხა რომ გინხართ იქ. შემდეგ პაროლს ჩაწერთ, ანუ თქვენ პაროლს გააკეთებთ და მე ჩვეულებრივ ტელეფონთან პლანშეტით როგორც კი შეხვალთ, ჩაწერთ იმ კოდს, რომელსაც დარეგისტრირებით და შემდეგ გადახვალთ თქვენ კომპიუტერზე და მართავთ თქვენი Android-ით თქვენს კომპიუტერს. მალე მე არაფერი არ არის აქ ძნელი და გაუგებარი, მხოლოდ ეს იყო თამაშებსაც ჩვეულებრივ თამაშობთ, მეგობრებო. ხო, მაგალითად ეს დამავიწყდა, აგერ ის არის რა ხატია, აი აქ შევდივართ, აქ შევიდა რაღაცები გადავიყვან, გადავა შევიდა კლავიატურით ვითამაშოთ, ასე შენი კლავიატურით შეგვიძლია. მაგალითად ეს ასე არ გვინდა ჩვენ, იმიტომ რომ პატარა ჩანს მე ეკრანი. აგერა ხატია და ან თამაშის ფლაკუთხეში, მარცხენა კუთხეში დავაჭერ თამას და ეკრანზე გაჩნდება აი ასეთ რაღაცები. ეს შეგვიძლია შევცვალოთ, მეგობრებო. შეგვიძლია ეგენი შეცვალოთ, ან მართვა და ისენი, ცოტა მართვა ძნელია, მაგრამ კარგი არა, როცა კომპიუტერში მაგალითად კომპიუტერს თამაშ Android-ზე თამაშობ. აი ესე ფორესტი. ყველა ვიცით ეს თამაში აი ძალიან მაგარია. აბედით. შეიძლება ეკრანი გააძიდოს, მეგობრებო. ეკრანზე თამაშობ. თუ ცოტა ჩარავიდია. და რა მარტო ზე ფორესტი, მეგობრებო, შეგვიძლია სხვა თამაშები ვითამაშოთ, რომელიც თქვენ მოგეწონებათ. ასე. აი, აჯახსა თავიდან ჩვენებიმა, აი, პატის მემორიც ასე. რაღაც ეს მაუსის ინდექსის ნახს. ასე. მოგლეთ, დღეისათვის უნდა ეს იყო, მეგობრებო. ხო და რა მინდოდა კიდე რომ მეთქვა, თუ გნებავთ რომ გადავიღო ასეთი თამაშები, ანუ ონლაინში შემიძლია გადავიღო ძალიან ბევრი თამაში on Android-ზე, თუნდაც ასე როგორც ახლა თამაშობ და თუ მოგინდებათ, ანუ ერთ თამაშს გადავიღებ, Pinterest-ის გადაღება მინდა, მეგობრებო, ასე Android-ით და აი თუ თქვენ მოგინდებათ რომ გადავიღოთ, დავიწერეთ კომენტარებში ამ ვიდეოს. კომენტარებში და აუცილებლად გადავიღებ თამაშებს Android-ზე, კომპიუტერის თამაშებს Android-ზე. მოგეთ დღესაც უნდა რომ მეგობრებო, მალე მიყურებდით, იმედია მოგეწონათ და დაიგეთ რაც დღეს გასწავლეთ და რავი, იმედი მაქვს რომ გამოგაგდებათ და თამაშებს კომპიუტერის თამაშებს Android-ზე. დღესაც უნდა რომ მეგობრებო, მადლობა მიყურებდით, კარგად იყავით, მომავალ ვიდეოში